რაც დააშავეს ნაცებმა, აი უკიდურესად ნებისმიერზე დაიჭირეთ, ჩასვით ციხეში, ჩვენ დათავათ მაგაზე ხმისამომღების. აი რაც ნაცებმა დააშავეს, სულ ყველა დაიჭირეთ, გაასამართლეთ, კაცი არ იქნება ხმისამომღები, პირიქით ტაჟ დაგიკრავთ. აი ჩვენ ვითხოვთ. ვითხოვთ, მივესალმებით. აი მაგითი ჩემთვის მორჩა ნაცების თემა რა. ეხა ხო ამბობთ, რომ პარტია უნდა გავუქმოთ ნაცებს იმის გამო, რაც აკეთესო. ნუ ჯერჯერობით ჩვენი პარტიის გაუქმების გარდა მე ვერაფერს ვერ ხედავ, მაგრამ აი იმ რაღაცა კომისიას ხო ატარებთ. აი ბაზარი არა, გააუქმეთ რა ბოლო-ბოლო ეგ ნაცების პარტია. ეგენი, რავი, გადაბარგდებიან რაღაცა, დაარქმენ პარტია ახალს მაჩვს, არ ვიცი, რაღაცა მოიფიქრებენ და რაღაცას, არ ვიცი, ან აკრძალავთ, ან არ აკრძალავთ, თუ რამის გაკეთების ერთი ადგილი გაქვთ. და თუ ვინმე დამნაშავის დაჭერის ერთი ადგილი გაქვთ, გააკეთეთ და მაგიდან გამომდინარე ჩვენთვის კონსტიტუციური უფლებების შეზღუდვა ჯერ რა შუაშია ვაფშე ვერ გავიგე და მერე აი ამ ჩათლახური ფორმით მაგას დაანებეთ თავი.